რეჟისორი ლევან წულაძე ჩინეთში პირველად მიემგზავრება. აქამდე არასოდეს ყოფილა. სამაგეროდ მისი სპექტაკლები მოგზაურობენ. ცხვირი იქნება პირველი შემთხვევა, როცა ავტორი დასთან ერთად სპექტაკლს შანხაის თეატრალურ ფესტივალზე წარადგენს. პატარა გასტროლის გია ეცოდა საქართველოში შიგნით. მე ძალიან მიყვარს, უფრო მიყვარს მართლა გითხრათ. მეორე რა თქმა უნდა, საერთაშორისო რეპუტაცია, თვით შეფასება მსახიობების, იმიტომ რომ ისინი ხედავენ, რომ არც ისე დავიწყებ სხვაგან ფასდება მათი შრომა, უცხო ხალხისგან, არა უბრალოდ მეგობრებისგან და კოლეგებისგან და თანამემამულეებისგან, არამედ უცხო ადამიანები, ჩინელები, ამ შემთხვევაში აბსოლუტურად განსხვავებული თეატრალური კულტურისა და თეატრალური ტრადიციების ხალხი. ჩვენ ვიყავით ცოტა ხნის წინ ჩინეთში და ძალიან კარგად ძალიან კმაყოფილები იყვნენ მსახიობები, მაყურებლები. ეს ძალიან კარგია, ეს ძალიან ეს არის. თუ არ არის, არ შედგა მაყურებელსა და იმას შორის მსახიობების შორის კონტაქტი, ესეც სასარგებლოა, იმიტომ რომ მაშინ მსახიობი კარგად ხვდება რა სად არის არასწორი და სად სწორია და რა მხოლოდ ტექსტი არ არის თეატრი. ძალიან ქმედებაა და აი სად რიტმი სალონა გაასწოროს, ამოწმებს ასე თუ ისე და მთელი ცხოვრება თეატრით შთაგონებული კაცის ცხოვრებაში გასტროლიც ერთი მხრივ ჩვეულებრივი ამბავი უნდა იყოს. ისე როგორც რეპეტიცია ან პრემიერა, მაგრამ ლევან წულაძესთან თითქოს ოდნავ სხვაგვარადაა. ჯერ თბილისის აეროპორტის გზასადგას და გრძელ ფრენამდე, აქამდე უნახავ ქვეყანაში, საკუთარი სპექტაკლის ბედზე ფიქრობს. გასტროლებთან განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს, თვლის რომ უცხო ქვეყნებში უთავბოლო მოგზაურობას სპექტაკლებისთვის ახალი ძალების მიცემა შეუძლია და ამავე დროს ნებისმიერ წარმოდგენას ახალ სულს შთაბერავს. ეხლა ისე რომ სპექტაკლი დაიწყოს საზღვარგარეთ, როგორ კი, აი მაგალითად ის ჩვენ მე დავდგი გლობუსის თეატრში შექსპირის As You Like It, როგორც გენებოთ. არ პიესა ეს გლობუსის ფესტივალის დაკვეთით იყო და იქ შედგა პრემიერა. და იქ ძალიან წარმატებული იყო, გავიმარჯვეთ იქ რაღაცა იმაში ამ კონკურსში იქა და ჩამოვედით ეს გამოგყვა ლონდონის გლობუსის შექსპირის თეატრის ეს მწვერი გამოგყვა და ძალიან იმ სპექტაკლი დაიწყო პირდაპირ ესეთი ცოტა ვარსკვლავური სვლად თბილისის სცენებს. რაბედიელის ქართულ თანამედროვე დადგმას შანხაიში, შორს სამშობლოდან იქ, სადაც ქართული ენა არიციან. ალბათ, როცა ავტორი ხარ, ინტუიციას უნდა ენდო და კიდევ დაუთქმელ კანონებს თეატრალურ ხელოვნებაზე. იმაზე, რაზე დგას თეატრი ზოგადად, იქნებ გაცვლაზე, იქნებ იღბალზეც, მაყურებელთან ცოცხალ და უწყვეტ კონტაქტზე და უნივერსალურ ფასეულობებზე, სადაც ხელოვნების ენა ერთია და თუ ასეა, მაშინ სპექტაკლი შორეული საქართველოდან ჩინეთშიც აუცილებლად მოეწონებათ. კულტურების სხვადასხვა ქვეყნის ირევა ერთმანეთში და რაღაცა ერთიანობას ქმნის. ამის ნაწილიც როცა ვართ, ქართველები ძალიან საინტერესოა ეს ყველა ქართული თეატრი. საკუთარ ქვეყანაში დანამდვილებით იღბლიანი რეჟისორია. თეატრის რწმენაც არასდროს დაუკარგავს და თუ ვინმე ჩვენს ქვეყანაში ნამდვილი თეატრალური ცხოვრების წესით ცხოვრობს და თეატრის ძალას აღიარებს, ლევან წულაძეა. კაცი, ვისთვისაც თეატრის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია, ძალიან მაღალი აზრისაა და განსხვავებული წარმოდგენები აქვს. მისთვის თეატრი თითქოს მარტო ტაში და სცენა ვერ იქნება. გაცილებით მეტია, ან ერთი სიტყვით გაუთავებელი ძიებაა იმის, რა შეიძლება იყოს საინტერესო სცენაზე. ჩვენ თეატრი, ქართული თეატრი ძალიან არ არის უკანასკნელი. მე ვიტყოდი, მე ჩემ სპექტაკლებზე არ ვლაპარაკობ მხოლოდ. ქართული თეატრი საკმაოდ კი არა, ძალიან თანამედროვეა და ძალიან წინწასული. ეს ხედვის თვალსაზრისით, ხელის მეთოდის თვალსა ბევრი რამის გამო. ამიტომ ჩინელებისთვის ჩვენ ძალიან სასარგებლოც ვართ. თავს არ დავიმდაბლებ, მაგრამ იმათგან
ჩვენ შეგვიძლია ვისწავლოთ ბევრი რამე, პირველ რიგში პერფექციონიზმის საოცარი, რომელიც ახასიათებს ამ ქვეყანას, ხელოვნებაში ცოდნავს, ესეთი ცოდნავს ზედმეტად თითქოს, მაგრამ ძალიან საინტერესოა მათი მეტრონომივით სპექტაკლები, აი ზუსტ რიტმში შესრულებული ხელოვნება. სანამ სპექტაკლის ჩვენება შედგება, ლევან წულაძესა და მსახიობებიც ყველაზე მეც მგონი იმაზე ფიქრობენ, შედგება თუ არა ამ ძალიან დიდ და ძალიან პატარა ქვეყნებს შორის ეს მისტიკური კონტაქტი. ან რამდენად მძაფრი და მგრძნობიარე შეიძლება იყოს ეს ორი განსხვავებული კულტურის მქონე ქვეყნის თეატრალური კავშირი ქვეყანაში, სადაც თეატრს და ზოგადად ხელოვნებას აღმერთებენ. და რადგან ხელწამოსაკრავი არც ქართული თეატრალური ხელოვნება და ტრადიციაა, ინტუიციურად წესით ჩინეთში აუცილებლად წარმატება იქნება. მე ნერვიულობ იმაზე, რომ აი რაღაცა სწორედ გაიგოს კარი, ბოლი გაეშვას, იქსაც უნდა გაეშვას და ეს ტექნიკურ ამებზე დანარჩენზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, რა ვიცი და მაყურებელს ისე კარგად რომ ესე თქვა, რომ მე როგორც ხვდები, აბსოლუტურად განსხვავებულია ეს შანხაის მოსახლეობა სულ სხვა, დიდი ქვეყანაა ძალიან და ამიტომ ამის წინასწარ გამოცნობა როგორ მიიღებენ თუ როგორ არ მიიღებენ ძალიან ძნელია, ამიტომ მაგრამ დილობიანი ხალხია და მე მგონი კარგად მიიღებენ ყოველ შემთხვევაში ტაშ დაგვიკრავენ. კავშირების დასამყარებლად შანხაის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალისთვის რეპერტუარიდან გოგოლის ცხვირი შეირჩა. ეს არის ერთგვარი თეატრალური ბალადა ცხვირზე. წარმოიდგინეთ, რომ კოლბაში ჩავსვით საშუალო რანგის ჩინოვნიკი, რომელიც ბედნიერად ცხოვრობს და ერთ დილას აღმოაჩენს, რომ ცხვირი აღარ აქვს. თუმცა ეს მხოლოდ დასაწყისია. ეს სპექტაკლი ძიება იმაზე, თუ სად მთავრდება ადამიანი და სად იწყება მისი სოციალური როლი. თითქოს შეგრძნებასაც ტოვებს, რომ ჯოჯოხეთი გაუქმებულია. ადგილი იცვალა და გადმოვიდა ადამიანთა სამყაროში. ეშმაკები პენსიაზე არიან. ადამიანები კი გაცილებით უკეთ დაეუფლნენ უღირსობას. რას უძლებს ჩვენი სახელმწიფო? რახან ჩინოვნიკებზეა და რახან მოკლედ მთავრობის წარმომადგენლებზეა და ქვეყნის მმართველებზეა და ზოგადად სპექტაკლი და მათ კრიტიკაზე, ესე ვიტყოდი, ალბათ რაღაც მათაც აწუხებთ. მე მგონია, რომ ძალიან ზუსტად გაიგეს ის აქცენტები, რა აქცენტებსაც ჩვენ თავაზობდით აქედან. ჩვენ ძალიან ყვაყოფილები ვართ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან სასიამოვნოა, როცა მაყურებელი არ გიშვებს სცენიდან. ის რაც მარადიულია ამ სპექტაკლში, რაც ჩვენი ქვეყნის პრობლემაც არის, ამათი პრობლემა კიდევ უფრო მეტად არის ბევრი წელია და მოკლედ გრძნობდით ძალიან დიდ ინტერესს მაყურებლის ჩართულობას, ერთი წამი არ მოწყვეტივან სპექტაკლს, ძალიან სწორად და ზუსტად გაიგეს. იღვიწებ და ცხვირი აღარა გაქვს, ის გაქრა, მაგრამ თავარი ისაა, რომ ის უკვე სხვაგანაა. შენს მაგიდასთან ზის, შენს ტანსაცმელშია. გოგოლის ეს პიესა საშუალო ჩინოვნიკის შესახებ შესანიშნავი პოლიტიკური სპექტაკლია. ეძღვნებათ პოლიტიკოსებს, ეროვნულ კორუფციაში ჩაძირულ ადამიანებს და დგას საჭირბოროტო კითხვებზე. განაადვილია იყო არარაობა, განაადვილია აიღო ქრთამი. განაადვილია არ იცოდე რა არის სიყვარული თანამდებობის გარეშე. ლევან წულაძე თავმდაბალი კაცია საკუთარ ქვეყანაშიც და მით უმეტეს უცხოეთშიც. სამაგიეროდ უცხოეთ ტაშში მიჩვეულია. ასობით ავტოგრაფის გაცემაც მოუწია შანხაიში. რა ვიცი, ყოველთვის საინტერესოა აბსოლუტურად უცხო ხალხი და უცხო კულტურის ადამიანები როცა უყურებენ შენ სპექტაკლს, გრძნობ ყველა შეცდომას, ყველა გამარჯვებას, ყველა რა გამოდის კარგად, რა არ გამოდის, როდესაც ენობრივი და მენ კულტურული ბარიერის დიდია, კიდევ უფრო საინტერესოა ეს, რამდენად შეუძლია თეატრმა გადალახოს ეს ყველა ზღუდე და ამიტომ ძალიან საინტერესოა ყოველთვის ესეთი რამე. რითიც
დავიწყეთ იმითვე დავასრულოთ. ალბათ ბოლომდე არ ვიცით, რა წინათგრძნობა ჰქონდა ლევან წულაძეს ჩინეთში გამგზავრებამდე, ჯერ კიდევ თბილისში, მარცხისა თუ წარმატების. მაგრამ როგორც არ უნდა ყოფილიყო, ის მთავარი გამოვიდა. ქართული სპექტაკლისა და ჩინელი მაყურებლის კონტაქტი დანამდვილებით შედგა. ალბათ ჩინეთში საგასტროლო მოგზაურობის ბოლო ამსახველი კადრები ყველაზე უკეთ აჩვენებს იღბალს, წარმატებას, გაუყალბებელ ან ძალიან მჭიდრო კონტაქტს და გაცვლას ხალხებს შორის. და ბოლომდე ასხავს ხორცს წარმოდგენას იმაზე, რომ ხელოვნებას შესწევს ალა გააერთიანოს ხალხები და ადამიანების სამყაროში. Yes, I know it. I know it.